მოგესალმებით მეგობრებო და დღეს ვარ განსხვავებულ ადგილზე, განსხვავებულ სიტუაციაში. დღეს ვიღებთ ჩემს პირველ გამოცდილებას გახმოვანების ამპლუაში. უნდა გავახმოვანოთ ანიმაცია, რომელიც ნახე, ტრეილერი ნახე და სხვათა შორის ძალიან სახალისო და ძალიან საინტერესო იქნება მე მგონი და გამომდინარე იქიდან რომ საქართველოში ვასოცირდები ძაღლებთან, ვახმოვანებ კატას, რომელიც ძაღლს ებრძვის. ასე რომ ვეღარ ვითვენ, წავედით ჩაწერაზე. მე უნდა ვქნა? აქ ალბათ სხვისი ტექსტებიც არის, ხო? ტექსტი უკვე ისეთია, უკვე მეცინება. გაღვიძების დრო მოვიდა, ოტის. დროა გამოფხილზე და შენს კატას მოემსახურო. კაი, მაჩვენ ერთხელ, ესე იგი, ხომ აფასებ ყველაფერს ასე შენთვის ვაკეთებ, ხომ ეგრეა? მაჩვენეთ ეს? ხომ აფასებ ყველაფერს რასაც შენთვის ვაკეთებ, ხომ ეგრეა? ანუ თან დამცინავი, ხო ცოტათი? ხომ აფასებ ყველაფერს რასაც შენთვის ვაკეთებ, ხომ ეგრეა? მე მგონი ცოტა შევდივარ ნელ-ნელა. მიდი? ოტის, ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს გამოსასწორებელი. ოტის, მიდი დროზე მოვასუფთავე. ცუნცულ. ხოლოდ მზრუნველი პატრონით რატომ უნდა დავკმაყოფილდე? თუნდაც იპოთეკის გარეშე ცხოვრებით მეტი მჭირდება, მეტი! იცოდე მოვდივარ სუპერძაღლო. ქარიშხალი უკვე გზაშია. მომისმინე ძვირფასო, ხვალ შუაღამით ამ ადგილზე შევხვდეთ. ისეთი რაღაც მაქვს, რაც სხვა განზომილებაში გადაგიყვანს და მულტიმილიარდელად გაქცევს. მოიცადე, უკვე ხომ მოგიშორე? ძალიან ჭკვიანი ვარ, გენიოსიც კი, მსუქანა გენიოსი, ძალიან მსუქანი არ ვარ, უბრალოდ ჭკვიანი ვარ, ხო? მსხვილი ძვლები მაქვს. ძვალი ზოგადად არ მიყვარს, მაგრამ მასიური ვარ, უფრო მეწვის გამო. მე მგონი წვეულების ჩაშლის დროს მოვიდა. აბა მანქანები შეგვიფასეთ? იცოდე, ეს ყველაფერი დასაწყისია. შენ ეხლა რა? ამლოკე? რა მაგარი ეფექტი აქვს? რა მაგარია? აბა მზად ხარ? ხოლოდ მე და შენ ჩარლი. იცოდე მოვდივარ სუპერძაღლო. ქარიშხალი უკვე გზაშია. ძალიან საინტერესო იყო. ჩემთვის მართლა ძალიან არც ველოდი იმდენად საინტერესო იყო. ერთს იგივეს სიამოვნებით. აი, იცი როგორ თან რომ მითხრათ შევარდები ეგრევე. აი, ძალიან დიდი სიამოვნებით და მაგრად გამისწორდა. თუმცა იმას არ ვამბობ, რომ დამღლელი არ არის. პროსტა მე ისე გამისწორდა, რომ ხო. მოკლედ ესეთი ამბები. ასე რომ როგორც გითხარით, უკვე ძალიან კარგად ჩაიერა ჩემმა ჩაწერამ, ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და ძალიან საინტერესო იყო და რასთავარია, კიდე მინდა რომ ესეთები გამეორდეს და ჩვენ კი იზღა დაგვრჩენია რომ დაველოდოთ 29 იანვარს, აი ამ ყველაფრის პრემიერას. ესე იგი, მოვიდა როგორც იქნა 29, ჩვენც აქ ვართ, ველოდებით პრემიერას. იქამდე კიდე ვიცნობთ ერთმანეთს, უფრო სწორედ გავეცნობით კიდევ ბევრი ერთმანეთს და ჩვენც უგებით აქ არიან, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა ყველას დაგათვალიერებინებთ. მადლობა. გამომწერილი მაქვს შენი ორივე აქ. ჯიგარი ხარ. აი, ჩემი არხები გამოწერილი აქვს. მადლობა თქვენ. წავ მივიდე დათოსთან. აუ, ერთი გადაგვიღერა თუ შეიძლება. თორგო. როდი წაყლი მოიყარა. აბარა. მოდი დორო. დაიბაჯე. ერთა საყვარელია. თორგო. იმენე გასულია, ხო? ბავშვი უნდა მისულია. გამარჯობა, რამდენად სასიამოვნო იყო გახმოვანების პროცესი. იმდენად სასიამოვნო, რომ სერიოზულად დავფიქრდი საერთოდ მაგ სფეროში ხوار გადავიდე. ვით შედარებით თქვენ თიგებს ჩარლისთან. ჩარლისთან? აუ, ჩარლის შევადარებდი ბორგიშს, ჩემ ძაღლს.
ეგეთი არის, რაღაც სუპერ გმირი არის და სულ მოკლედ რასაც ჩარლი აკეთებს, იგივეს აკეთებს ბორგი, ხო, მართლა ეგრე არის. ეხლა უნდა გაგაცნოთ ჩემი ძაღლი დიმო. Happy? არასდროს ამთავრებს წყლის მას. ერთი ჭიქა მთლიანად დალია. ეხლა შევდივართ შიგნით. ფოტოსესია გვექნება, ამასაც განახებთ და მე უკვე რა თქმა უნდა ფილმზეც შევალ. წავედი დუმა. ვაიმე. რას ხროტინებს, რა ხმა აქვს? სახეზე ნორმალი შემასხა თუ. იდიოტია ეს ზაღლი, მიშველეთ. მოდიეთ. სულ რაღაც 15 წუთი რჩება და დავიწყებთ ფილმს, მეც მაინტერესებს რა გამოვიდა. ო, ისე რო იცოდეთ, არ მაქვს თანახმად. გაგოძების დრო მოვიდა, ოტის. როტია, მაგრამ მევასებ. გასაგებია. მე ძალიან შეშინებული ვიყავი. ცოტა ხომ წაგვეძინა? ახლა წარმოიდგინე რამდენი კარგი, საშინელი. რაღაცის გაკეთებას შეუძლებ. გადავარჩენთ ვეშაპს, შავზირავ გემს. გადავარჩენთ მატარებელს. გამოვაგდებ თვითმფრინავს. მართლაც საოცარი იქნება. სიგიჟე იქნება. მართალია. არა, სულქანი ხარ. მე? მე მგონი კარგი იყო რა ვიცი. ეხლა მოვალ და ახლოდან უფრო რაღაცებს გეტყვით. აი ჩემი სუპერ ძაღლი. ძალიან დიდი მადლობა. ეს ბრაზიანი კატა იყო, რა ვქნა? შენი ხმა ჯობია იქ ჩახლეშილი არისო. რატო? იქ რატო ქონდა ეგეთი ჩახლეშილი ხმაო და ესე ჯობიაო. ესე და რაღაცა ვიდეოში სხვანაირი ხარო და აქ ვერ გიცანიო. ჰა? ფოტო შეიძლება? ხო, აბა რა. იყო რა დავიცი ძაღლები რო დაიტოვა. ხო? მადლობა. ძალიან საყვარლები არიან, ძალიან. აი ამ ყველაფრისგან იმხელა პოზიტივს ვიღებ ხოლმე, მარტო ამ დღის ეს გადაღებებიც. მაქვს ყველაფერი რა საკეთებ, აი არ ვიცი, ამაზე სასიამოვნო არაფერი არ არის მართლა. მოკლედ ძალიან ვიხალისეთ, კარგი იყო, გავერთეთ. და ერთი რაც მინდა გითხრათ, რომ ჩემი ეს ანიმაცია ძალიან მოეწონებათ ბავშვებს და მშობლებს ურჩევდი, რომ წამოიყვანონ ბავშვები, ანახონ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ისეთი მომენტი, აი რაც იგრძნობა, ასე ვთქვათ, ბავშვი რაღაცა გმირის გაღვიძება შეუძლია, მე მგონი რაღაც დონეზე ამ ანიმაციას და მაგ კუთხიდან ძალიან საინტერესო იყო. კიდე ის მინდა გითხრათ, რომ ჩემი პერსონაჟი იმის და მიუხედავად რომ საზიზღარიც არის და მოკლედ ყველაფრის განადგურება უნდა და მე ვფიქრობ მაინც ახალისო, სასაცილო და რაც მთავარია, საინტერესო იყო. აი ჩემთვის კიდე ხუჯერ უფრო საინტერესო იყო, იმიტომ რომ იმდენად განსხვავებული ემოციების ის მიწევდა ახსნა და კიდე მსგავსი ეს ყველაფერი გადმოცემა, უпростоრად ახსნა კი არა გადმოცემა. ხო, მაგ კუთხით ძალიან საინტერესო იყო და კიდე ვინმეს თუ გაინტერესებს ზოგადად ცხოვრებაში ან ის გახმოვანება, ერთხელ მაინც უნდა ცადოთ, იმიტომ რომ მე ძალიან ვიხალისე ამ ყველაფრით. ხო და ბოლოს კიდე რის თქმა მინდა, ერთხელაც შეგახსენებთ, რომ ჩემი არხი გამოიწეროთ, ზარის ღილაკი გააქტიუროთ და რა თქმა უნდა ლაიქი და რაც შეეხება ამ ვიდეოს. ჩემი კონტენტისთვის ეს ხო ცოტა განსხვავებული, არა ცოტა არა, ეს ხო ძალიან განსხვავებული ვიდეო იყო. ხო და მომდევნო ძალიან განსხვავებული იქნება.